მოუხადო საპატრიარქოს მეუფე შიოს ამ ინიციატივისთვის და საოცარი პროგრამისთვის და პროექტისთვის, რომელიც ჩვენ დევნილ ბავშვებს ეხება განსაკუთრებული აი ამ უნარჩვევების და ცოდნის მიღებისთვის და დარწმუნებული ვარ, სწორედ ეს ჩვენი ახალგაზრდები იქნებიან მომავალი საქართველოს ერთ-ერთი მთავარი საყრდენი და ეს გამოცდილება და ცოდნა, რომელიც აქ მათ შეიძინეს, იქნება ერთ-ერთი დაუვიწყარი შესაძლებლობა მათ ცხოვრებაში. განსაკუთრებული მადლობა მინდა მოუხადო სწორედ ამ სკოლას, მეუფე შიოს ინიციატივით განხორციელებულ ამ პროექტს და ყველა იმ მონაწილე ადამიანს, რომელმაც აი ამ კეთილ საქმეში მიიღო თავისი პატარა წვლილი. წმინდა ბერი ალექსიშვენია სახელობის სკოლა გიმნაზიაში გაიხსნა საზაფხულო სკოლა, სადაც მოწვეული იყვნენ აფხაზეთიდან დევნილი ბავშვები, ასევე ესწრებოდნენ ამ ღონისძიებაში ჩართულები არიან როგორც ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის მოსწავლეები, ასევე სენაკში მცხოვრები მუნიციპალიტეტის ბავშვები. მოხდა გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა, ჩატარდა ღონისძიებები, ეს იყო შემეცნებითი ღონისძიებები, ეს იყო ექსკურსიები, ქართული ისტორიის გაცნობა, ქართული ლიტერატურის გაცნობა, რითაც მოსწავლეები არიან ძალიან კმაყოფილები. მიხარია რომ ესეთი ღონისძიებები ტარდება სენაკის მუნიციპალიტეტში. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო მეუფე შიოს დაგეგმილი ღონისძიებებისათვის და ასევე აფხაზეთის მთავრობას. ჩვენო მოსწავლეებმა წარადგინეს სპეციალური აქტივობები, მათ ისაუბრეს არაერთ მნიშვნელოვან თემაზე და ჩვენ საზაფხულო ბანაკის ესე ვთქვათ შექმნა და ორგანიზაცია ხელს შეუწყობს, დარწმუნებული ვარ იმაში, ხელს შეუწყობს ჩვენი მოსწავლე ახალგაზრდობის ერთად ყოფნას, მათ სულიერს ნეობრივ განვითარებას და ხელს შეუწყობს ერის გამთლიანებას. იმიტომ რომ ჩვენი აფხაზეთიდან დევნილი ჩვენი ახალგაზრდების და ჩვენი სენაკელი და ჩხოროწყუელი ახალგაზრდების შეკრება გამოიწვევს კიდევ უფრო დაახლოებას და ერთიანობას ჩვენი მოსახლეობის. მე ამის მჩერა და უფალი შეეციოს მათ უფრო დალოცოს ჩვენი ახალგაზრდები და საქართველო. საზაფხულო სკოლის სახელი არის მომავლის ელჩები და მის ფარგლებში ჩვენ როგორც ლიდერები შევეცადეთ რომ მათთვის შეგვეთავაზებინა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ტრენინგები, სემინარები, როლური თამაშები თუ ვორქშოპები, რომლებიც ეხებოდა ძირითადად სამ მნიშვნელოვან მიმართულებას. ერთი იყო რა თქმა უნდა STEM განათლება, შემდეგი არის უკვე გარემოს დაცვა და ერთ-ერთი იყო კიდევ ადამიანის უფლებები. ვფიქრობ, რომ ჩვენ მიზანს აუცილებლად მივაღწევთ და ჩვენი თითოეული მონაწილე გახდება, ასე ვთქვათ, ნამდვილი მომავლის ელჩი და ის ლიდერები საკუთარ, ასე ვთქვათ, თემში, რომლებიც უკვე შეძლებენ სხვა ადამიანებისა და სხვა ახალგაზრდა მოსწავლეების დაინტერესებას იმ საკითხებით, რაც ჩვენ განვიხილეთ. 12 წლის განმავლობაში ჩვენ გავიარეთ სხვადასხვა ტიპის სემინარები, მათ შორის STEM სემინარები, ისტორიული სემინარები, ეკო-აგრო სემინარები, იყო მედია წინიერებაზე და სხვადასხვა არაფორმალური განათლების სხვადასხვა ასპექტებზე სემინარები. ძალიან პროდუქტიული და სარგებლობრივი კვირა იყო, რომელიც ჩემ ცხოვრებაში მუდამ დარჩება როგორც საუკეთესო მოგვიანებად და ჩემი აზრით, რაც რომ მეტი მსგავსი შეხვედრები და ბანაკების, საზაფხულო ბანაკები და სკოლები ჩატარდება, მით უფრო უკეთესი იქნება ქართული ახალგაზრდობის.